პრინციპში რასაც მინდა რომ გესაუბროთ, ეს არის ქალი ხელოვანები, ქალების ადგილი ხელოვნების ტრადიციაში და ხელოვნების ისტორიაში. ანუ რამდენად ჰქონდათ ქალებს რაღაცა ხელოვნებასთან წვდომა და რამდენად შემდეგ ის ვისაც ჰქონდა წვდომა და ვისაც რაიმე თქვა გამოვიდა რომ გაეკეთებინა, რამდენად დარჩნენ ისინი ხელოვნების ტრადიციას და ხელოვნების ტრადიციას და რა ლაპარაკობ, ამაში მოვიაზრებ რაღაცა კრიტიკოსებს, ანუ კრიტიკულ წიგნებს, ქრესტომათიებს და ანუ ზოგადად ხელოვნების ისტორიას როგორც ასეთი. Ხელოვნების ისტორიას როგორც ასეთი, მაგრამ ანუ ძირითადად არის რომ ანუ ჩემი თემა ძირითადად არის რაღაცა ქალი მწერლები არის და უფრო მეტად ლიტერატურაზე ვიქნები კონცენტრირებული. მაგრამ ანუ ცოტა ანუ გავკეთე რაღაცა ხალხურ ხატვარ ქალებსაც შევეხები და ანუ ძალიან კიდე უფრო ძირითადად მუსიკოს ქალებსაც. საერთოდ ანუ ეს რა ქვია თუ სად არიან ასე თქვა ქალი ხელოვანები, ანუ ეს არის ყოველთვის რაღაც ანუ თქვენ თანამდებად ჯანმრთელად ყოფილა ეს შემთხვევა. მაგრამ ძალიან ხშირად ყოფილა, რომ შესაძლოა პარაკოია გენერულ თანასწორებაზე, რომ იმაზე რომ თქვა ქალები ესეთები არიან როგორც მამაკაცები, ქალებსაც უნდა ქონდეთ ისეთივე უფლებები როგორც აქვთ მამაკაცებს. რაღაცა ყოველთვის მოდის რაღაცა საპასუხო რეაქცია არის გავსი რომ თუ კი ქალები თქვენ ხართ ისეთივე თანაბარნი, ისეთი როგორც მამაკაცები და თუ კი ისეთივე ხართ თქვენი შესაძლებლობებით, მაშინ რანაირად მოხდა რომ არც ერთი არ ყოფილა არც ერთი ქალი მეცნიერი, არ ყოფილა არც ერთი ქალი რაღაცა გენიოსი ხატვარი, ასე გენიოსი მუსიკოსი, რატომ ყოლია ქალი მოცარტი და ქალი მიქელანჯელო, არავის არაფერი რაღაცა ხალხს არ დაუწერია, მაგალითად რაღაცა ვეფხისტყაოსანის დარი ნაწარმოები და ასე შემდეგ. Ну, საუკეთესო შემთხვევა არის ის, რომ ამ შესავალს წინუს ამ კითხოს უფრო სწორად, წინუს ღვირს რაღაცა ისეთი დემოკრატიული შესავალი, რომ არა, რა თქმა უნდა, ქალებს და მამაკაცებს ერთნაირი უფლებები უნდა ქონდეთ სამართლებრივად, მაგრამ და ნუ ამ მაგრამს შემდეგ უფრო სწორად ამ რაღაცა ცარიელ ქალებს ცარიელ ნიშაზე მიითითება. და ეს არის ის დასკვნაც არის ის, რომ აი ქალებმა არაფერი არ გაუკეთებიათ, არაფერი ვერ მოახერხებიათ და მათ რაღაცა კულტურისა და ხელოვნების განვითარებაში არანაირი წვლილი არ შეუტანიათ. ასე რომ ბუნებრივია ისინი თავიანთი შინაგანი საზეგობებით და ასე ვთქვათ, არსით და მოცემულობით ვერ არიან მამაკაცის თანასწორნი. ანუ ეს კითხვა არ არის ახალი, ამ სათაურის მატარებელი სწორედ არის რაღაცა მეორე ტალღის ფემინისტის და ხელოვნების კრიტიკოსის ლინდა ნოქლინის ესე, რატომ არ ყოფილა ნაკამდე ქალი მხატვრი, დიდი ქალი მხატვრები და რომელსაც თავის ასე ვთქვათ არგუმენტებს აყალიბებს ამისთვის, მაგრამ სანამ უშუალოდ ამაზე გადავიდოდა, ეს კითხვა აქტუალური იყო ბევრად ადრე. ბევრად ადრე ქალთა ემანსიპაციის დაწყების დღიდან. 1917 წელს ქართულ დღემდე ერთადერთ დეკლარირებულ ფემინისტურ გაზეთში ხმა ქართველი ქალისა, ერთ-ერთი კორესპონდენტი, ბაბო სულხანიშვილი, სწორედ ამ საკითხზე წერს თავის მოკლე წერილში სიმართლის გზისკენ. ეს წერილი არის ძალიან მოკლე, სულ რაღაცა ფურცელ ნახევარი არის თუ ფურცელი და ნახევარი გვერდი არც კი, მაგრამ იმდენად, ასე ვთქვათ, იმდენად მოკლე ეხება თითქმის პრინციპში ამ რაღაცა პოსტულატ ძალიან მნიშვნელოვან პოსტულატებს აყალიბებს, რაც პირველი ტალღის ამ ლიბერალური ფემინიზმისთვის მნიშვნელოვანი იყო. ანუ იგი თავის სათქმელს შემდეგნაირად გამოხატავს. საზოგადოდ ჩვენ ქალებს, ჩვენ შეას და სხვაგანაც ძალიან გვისხუდავენ ყველა მისწრაფებას. იმ მოსაზრებით, რომ ქალებს გენიოსები არ ყავს, რომ ქალმა ვერაფერში, თვით კუხნაში და მუსიკაში, რომელიც დიდი ხანია მას საცოცნელად არ გონეს, ვერ გამოიჩინა უნარი. ეს კი თვითონ ის რაღაცა ბაბო სულხანიშვილი ამას ხსნის იმ არგუმენტით, რომ თუ კი ადამიანს არ ექნება შესაძლებლობა მიცემული, თქვა რომ რაიმე გააკეთოს და რაიმე შექმნას, რა თქმა უნდა, ვერც ვერაფერს ვერ შექმნის. და საერთოდ ეს არის, ასე ვთქვათ, ეს არის ფემინიზმის ის ამოსავალი არგუმენტი, არამარტო ეს ლაპარაკი არამარტო ქალთა უფლებო მდგომარეობაზე, არამედ ეს ლაპარაკია ნებისმიერ მოწყო და უფლებო ჯგუფის წევრების თვითრეალიზაციასა და მათ უფლებაზე, რომ თუ კი ნებისმიერი ჯგუფის წევრს ვინც არ უნდა იყავ, თქვა რა ჯგუფის ნიშნითაც არ უნდა იყოს, ექნება ეს რასას, სქესი, სექსუალობა თუ სხვა, თუ კი ამ წევრს არ აქვს თანაბარი შესაძლებლობა და თანაბარი მიმღეობა არ არსებობს მისი ინსტიტუციებისა და საერთოდ თქვა სოციალური სტრუქტურების მიერ, ასე თქვა უნდა ვერ ექნება გივერსეზებს თავისი ნიჭის და თავისი ნიჭში თვითრეალიზაციას. მაგრამ ასე ვთქვა, მაგრამ სანამ ასე ვთქვა, უშუალო უფრო წულად შევიდოდი ამ არგუმენტებში, მანამდე მინდა თქვა, რომ ამ მიუხედავად იმისა, რომ ეს შესაძლებლობები და განვითარების პირობები არ იყო თანაბარი, ქალები მაინც ქმნიდნენ რაღაცას. და ანუ ეს რაღაცა, უბრალოდ ესეთი რაღაცა აგურის აგურზე დადება არ არის. მაგალითად, ამ ქალებს ყოველთვის ივიწყებდა ისტორია და ყოველთვის ივიწყებდა ეს რაღაცა ეს ინსტიტუციები, რომლებიც შემდეგ ამ ისტორიას ქმნიან. მაგალითად, არ ვიცი, თქვათ, რა მდგომარეობა არის ახლა ხდება საშუალო სკოლებში და უნდა თქვათ განათლების სისტემაში, მაგრამ როდესაც მაგალითად ინფორმატიკის გაკვეთილზე სკოლაში თუ უნივერსიტეტში მიხსნიდნენ და მიყვებოდნენ რაღაცა კომპიუტერის გამოგონებაზე ძალიან დიდს, რაღაცა თქვათ გადმოცემდნენ ძალიან საფუძვლად ისტორიას, თუ როგორ შეექმნა პირველი დიდი კომპიუტერი და ასე შემდეგ და შემდეგ, არასდროს არავის გაკვეთილს არ უხსენებია, რომ თქვათ პრინციპში პირველი ალგორითმის ავტორი, რომელიც მექანიკურმა კომპიუტერმა გამოიყვანა, იყო ქალი და ეს ქალი იყო ლორდ ბაირონის ქალი. შული. ანუ აქ ლაპარაკი არის რაღაცა ესეთი მე-19 საუკუნეზე. და ეს იყო და ეს ქალიშვილი იყო
ვაი, დამეკარგე სახელი, ადალევასი. ადალთო ადალევასი. და ასევე არავის არ უხსნათ ფაქტორად იგი თქვა კომპიუტერული პროგრამირების ასე თქვა დამფუძნებლად ითვლება. ანუ ასე თქვა თუ კი ესე ძალიან ფართო გაგებით მიყვებით საიდან მოდის კომპიუტერული პროგრამირება. ასევე არავის არ უხსენებია ის რომ არავის ეგ რომ თქვა დნმ-ის ორმაგი სპირალის აღმომჩენი იყო ქალი როზალინდ ფრანკლინი და თუმცა ასე თქვა არავინ არჩევის იმას რომ ეს თქვა რაღაცა მე რაღაცა საშუალო სკოლის რაღაცა 19 კლასის მოსწავლის ფაკულტეტზე არავინ არ მიწოდეს ანატომიას სწავლობდი. იგი 1962 წელსაც არ უხსენებია და არავის ოდესაც სწორედ აღმოჩენაში მის ორ მამაკაც კოლეგას ჯეიმს უცოს და ფრენის კრიქს ნობელის პრემია გადასცეს. ეს არის, თქმა უნდა, ზოგადად ბევრად დიდი და მასშტაბური უსამართლობა მის მიმართ, ვიდრე ის, რომ ბოლოდ მე ეს არ ვიცოდი. და ამათ ამ ფაქტებს უბრალოდ იმიტომ უსვამ ხალხს, რომ როდესაც ადგოთესაც გავსი საკითხის დისკუსიები მქონია და ძალიან ხშირად მქონია და ალბათ თქვენც მქონიათ რაღაცა არაფორმალური მეგობრებთან თუ ნაცნობებთან, ყოველთვის იყო ის, რომ ინფორმაციის ნაკლებობის გამო არ მქონდა საპასუხო პასუხი გასაცემი, გარდა ძალიან ცნობილი, ნუ მე მქონდა გაგებული მარია კიურის შემთხვევისა, რომელიც შემთხვევაში ყოველთვის აკმეთგებოდა ისე, რომ ნუ ის იყო გამონაკლისი, რომელიც წეს ადასტურებს და ეს იყო უსიამოვნო გამონაკლისი, რადგანაც პასუხი ყოველთვის იყო, რომ ხო ეს ერთი ქალი იყო, ეს ერთი ქალი მეცნიერი გამოგერიათ და მანაც ისეთი რამ გამოიგონა, რაც საერთოდ კაცობრიობა ძალიან ბედნიერი და მშვიდად იქნებოდა, სულ უბრალოდ გამოეგონებინა და სულ არ გამხდარიყო მეცნიერი. და ამ შემთხვევაში თქვა ჩემოდის ის რაღაცა ქალებისად მიწერილის რაღაცა დესტრუქციული რაღაცა ფანფატალ, ასე თქვათ, საბედისწერო ქალის ეს რაღაცა ეს დემონური და ესე ყოველ დამანგრეველი არქეტიპი, რომ ანუ ისიც ჯობდა ეს ერთი იყო, მაგრამ ისიც ჯობდა რომ საერთოდ არ ყოფილიყო. მაგრამ ანუ თქვა ეს რამდენიმე მაგალითი, რაც დავასახელე, ეს არ არის ცალკეული შემთხვევა და თქვა რაღაცა თქვა ქალების რიცხვი, რომელიც მეცნიერებული აღმოჩენები გააკეთეს, თუ კიდევ რომელი და თქვა თუ კი თქვენ ამის ინტერესი გაქვთ და დაგუგლავთ და მოიძიებთ ინფორმაციას მიაგნებთ და და ამაზე უფრო გადავალ რაღაცა იმ თემაზე, ჩემი მოხსენების ერთად თემაზე, რომელიც არის თქვა რაღაცა ქალების თვითდამკვიდრება ხალხრობაში, ნუ მუსიკაში და ნუ ლიტერატურაში უფრო ძლად. ალბათ ამ თემას რაც შეეხება საერთოდ საერთოდ ხელოვნების ადგილს, დავით გაბუნიას სტატია არის ძალიან მნიშვნელოვანი, სად არიან გენიუსი ქალები ხელოვნებაში, რომელიც არ ვიცით ახალხას გამოვიდა ჰაინრიხ ბიოლის ბოლო გამოცემა ვისაც შეგნია ფემინიზმი საქართველოში და იქ არის შესული. და სწორედ ამ საკითხზე ლაპარაკობს ისიც. და ასე თქვა და იგი აღნიშნავს, რომ როდესაც ქალთა გენიოსებაზე კამათი მიმდინარეობს, რომ სად არიან ეს ქალი გენიოსები, არ უნდა გამოგჩეს ყურადღებიდან ეს ფაქტი, რომ არა თუ ქალი გენიოსები, არამედ საერთოდ ბევრი ასე თქვა ხელოვნების ისტორიკოსი საერთოდ უარყოფს ქალთა არსებობას ხელოვნებაში. და თქვა მაგას მაგ იმას მოყავს მაგალითი, ასე თქვა ესეთი რა, ასე თქვი ამერიკის კოლეჯებში ძალიან ესეთი პოპულარული ესეთი წიგნის, რომელთაც ასწავლიან ესე ხატვა, ასე თქვი სტუდენტებს ხატრობის ისტორიას, ჰოლსტერვალდ გიანსონის წიგნი, ხელოვნების ისტორია, და სადაც შესაძლოა შესული 3000 მხატვრი და 1986 წლამდე არც ერთი მხატვარი არ იყო ქალი შესული. და ნუ შემდეგ მართალია, შემდეგ რეპრინტის დროს ფემინისტი კვლევარების ასე თქვა კრიტიკის ძალისხმევის შედეგად ამ უხდა გათვალისწინება და შეტანილი იქნა 19 მხატვარი ქალი. ეს თქვა ამ ბიოგრაფიებში, მაგრამ ნუ ეს რაღაცა ასე თქვა მე ესე იგი მათ ციკალს ქალი ხელოვნების ძიმებ მდგომარეობაზე ეს მაინც ძალიან ფართოდ მეტყველებს. საერთოდ კიდევ არის მეორე მომენტი ის, რომ როდესაც ლაპარაკი არის ქალ მხატვრებზე თუ სხვა ხელოვანებზე, რომ ისინი საინტერესო არიან არა თავიანთ შემოქმედების მხრივ, არამედ მათი ვთქვათ პირადი სკანდალური სკანდალური ნუ ბჭყალებში ასე ცხოვრების მხრივ და ცოტა უფრო ამ ხამზე ქცევა ყურადღება. ა სწორედ ეს არის ასე ვთქვათ, ასე თათო გაბუნია ამბობს აქ და ეს შემიძლია ვთქვათ, ესე ვთქვათ, ჩემი ცხოვრების ზეული გამოცდილებით გამომყაროს პოსტულატი იმ არგუმენტით, რომ ეს ერთ-ერთი მსგავსი კამათის და სიმიტომ მსგავსი კამათები ძალიან ბევრი მქონია. ერთხელ ცოტა რაღაცა ფრიდა კალო ახსენე როგორც რაღაცა, აი თქვათ, თუ რატო აღუბრუნდ ვთქვათ, რაღაცა ეს ხატვარი ვინმეზე ნაკლებია. ნუ ასე ვთქვათ, ოპონენტის საპასუხება იყო ასეთი, რომ ნუ ფრიდა კალო შემოქმედება, ნუ ფრიდა კალო ხო, მაგრამ ისი შემოქმედება საინტერესოა მხოლოდ უ შემთხვევაში, თუ კი იცი მისი პირადი ცხოვრება, ხოლო პირადი ცხოვრების გარაშე ანუ შემოქმედება არაფერს თქმელი არ არის. და ესეთ სოციალურ შეარ, მაგრამ ნუ ეს ესეთი ის არის. გაგავა საერთოდ ანუ ეს არ არის მარტო თქვა რაღაცა ფრიდა კალო შემთხვევაში, ზოგადად როდესაც ხალხატრობს განეხილავან, როგორც უკვე თქვი განეხილავან მამაკაცთა შეფარდთან, მაგათ თქვა შედარებაში, ვისთანაც მათ ურთიერთობა ქონიათ. და ესე თქვა ყოველთვის არის ეს შედარებები გამოიყურება ყოველთვის, რომ ეს მამაკაცი ეს არის რაღაცა მასწავლებელი, ასე თქვა რომელიც რაღაცა ამ ქალს რო ხოლო ქალი მხატვარი არის მისი მოწაფე, რომელიც და რომელსაც ასე თქვა ამ მამაკაცის მეშვეობით ეზიარება რაღაცა ხელოვნებას და ბუნებრივია ის ის მოწაფედ რჩება და არა და თქვა მისე გავლენაზე ლაპარაკობენ მუდმივად. ან თქვა კიდევ ერთი მაგალითი ამისი არის იმპრესიონისტი მხატვარი ბერტა მორისო, რომელიც იმპრესიონის ეტერში ძალიან მიღებული იყო და იგი მანეს ძალიან გამორჩეული ყავდა, ასე თქვა, თქონდა რაღაცა ისეთი დიდი მიმოწერები. ვინც საბოლოოდ ბერტ მორისო მანეს მას გაყვა ცოლად.
როდესაც ყველა კი ასე თქვა მე და ბერტ მორისოს და თქვა მანეს ესე თქვა ურთიერთობა ყოველთვის განიხილება მასშტაბებელი მოწაფის პარადიგმაში. თუმცა სწორედ ამათი წერილებიდან ჩანს რომ ეს არ იყო მასშტაბებელი მოწაფის პარადიგმა მხოლოდ რაღაც ესეთი რომ ბერტ მორისო დაქვემდებარებული მანესთან. არამედ ეს იყო რაღაც ეს რაღაც ეს ურთიერთძიების და ურთიერთსწავლის პროცესი ორხრივი იყო და თვითონ ანუ მანე ძალიან დიდ მნიშვნელობას აქცევდა და ძალიან თქვა მის ინდივიდუალობას და თქვა მის რაღაც თქვა რაც განივითარა შემდეგ მან რაღაც ხოტრობაში ძალიან დიდ პატივს ცემდა. ასევე კიდევ ისეთი შემდეგი მაგალითი არის ექსპრესი გერმანელი ექსპრესიონისტი მხატვარის გაბრიელა მიუნტერის შემთხვევაში, რომელსაც ხანგრძლივი სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონდა ვასილ კანდინსკისთან. და ამ შემთხვევაში ძანო თვითონ კანდინსკის საფხეს რაღაც ამ შესაძლებელი დაწერილი რომ მას არ შეუძლია იყოს ეს რა ქვია გაბრიელა მიუნტერის მასწავლებელი, იმიტომ რომ გაბრიელა თვითონ იმდენად უკვე თვითმყოფადია და იმდენად ავთენტურია რომ მას არ შეუძლია რაიმე ასწავლოს. მაქსიმუმი რაც შეუძლია რომ მან გაბრიელასთვის გააკეთოს ის რომ მან ასე ვთქვათ უზრუნველყოს მისი ამ თვითმყოფადობის დაცვა სხვა გარეშე გავლენებისაგან. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ესეთი ეს არის თვითონ ასე ვთქვათ კანდინსკის აზრი, მაგრამ ესე ვთქვათ კრიტიკოსები რომლებიც ასე ვთქვათ ამ შემდეგ ამ ისტორიას ადგენენ ალბეთინი გაბრიელ მიუნტერის ნახატებს ყოველთვის ასე ვთქვათ კანდინსკის ჩრდილში ანუ მისი გავლენებს ეძებენ და ანუ მის ჩრდილში განიხილავენ. მაგრამ ესეთ ქებაკა მასია თუ ისე როგორც არ უნდა იყოს არის ფაქტი ის რომ ეს ეგეცნიერი ქალების კაცოთ ხატვარი ქალებიც არსებობდნენ. და ესე და დამათ შესახებ ესე ვთქვათ ის დაგებული ისტორია დუმს. და ზედა ხშირად ანუ ხშირად მოხდარა ისე რომ თქვათ მათი ტილოები მამაკაცების ტილოებამ საკუთრებად საკუთრებად სახდებოდა და ხანდახან მათ საუკეთესო ნამუშევრებადაც კი. მაგალითად ამ ცნობილი მაგალითი არის მე-16 საუკუნეში მოღვაწე სოფონისმა ანგისოლა, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი მნიშვნელოვანი ქალი მხატვარი, რომელიც დღეს უკვე სამართლიანად რენესანსის პერიოდის ფიგურად მიიჩნევა. და ესე იგი ესპანეთის მეფის ფილიპეს კარზე იყო მხატვარი და იგი რომის პაპისგანაც კი იღებდა შეკვეთებს. ანუ თავისი თანამედროვეობისთვის ის იყო ძალიან, ასე ვთქვათ, უკიდურესად აღიარებული და ძალიან ესეთი სახელმოხვეჭილი. აგამ ესე ვთქვათ, მისი შემოქმედება იყო მრავალფეროვანი და ბუნებრივია, რომ ვთქვათ, თანამედროვე მხატვრების, იტალიელი თუ ესპანელი მხატვრების ეკალენას განიცდიდა. მაგრამ სწორედ ამის შედეგი იყო, რომ ანუ მისი სიკვდილის შემდეგ მისი ტილოები, ზოგი ტილოები და ზოგი ტიციანს მიეწერებოდა, ზოგი ლეონარდოს და ზოგი კიდევ სხვადასხვა მხატვრებს. და თუმცა მოთხრობილია ბიოგრაფიებში ესე იგი აქცენტი კეთდება მის პირად ცხოვრებაზე და არა შემოქმედებაზე. ასევე მეორე მაგალითი არის მარიეტა რობუსტო ტონტორენტო, ასევე მე-16 საუკუნის ვენეციელი მხატვარი, რომელიც ჯაკომო ტინტორეტოს უფროსი ქალიშვილი იყო, ასევე მხატვრის. და იგი 15 წლის ამის სახელოსნოში მუშაობდა. და ასე თქვა ის რომ ეს სახელოსნოში მუშაობდა. და თვითონ ეს სტორიდანაც თქვი რომ კაცებს მიეწერა, კაცების შემოქმედებაში ხშირად საუკეთესო ნახატად ითვლებოდა სწორედ ასე თქვა და ქალის ნახატი. არის სწორედ ეს შემთხვევა, როდესაც ანუ მისი ნამუშევარი მოხუცი კაცისა და ბიჭის პორტრეტი, ან მამამისს მიეწერებოდა და ითვლებოდა მის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ნახატად და მაგრამ ესე იგი და მაგრამ მონოგრამა ანუ მონაბარიტას მონოგრამა ნახატზე აღმოაჩინეს 1920 წელს და იგი ასე ვთქვათ ანუ კანონიერ მფლობელს დაუბრუნდა ასე ვთქვათ საკუთრებაში ამის შემდეგ. ასევე ნიშანდობლივია ის რომ იგი გარდაიცვალა ძალიან ახალგაზრდა 30 წლის ასაკში გადაყვა მშობიარობას და ამის შემდეგ მამამისის ასე ვთქვათ პროდუქტიულობა საფრთხობლად იკლებს. და რასაც ხელოვნების კრიტიკოსები ხსნიან ხოლმე იმით რომ ანუ მამამ ძალიან ძიმედ გადაიტანა ქალიშვილის სიკვდილი, მაგრამ თანამედროვე ხელოვნებაცოდნობაში არსებობს ასევე ის მოსაზრებაც რომ ანუ სწორედ ეს პროდუქტიულობის შენცირება დაკავშირებულია იმასთან რომ სწორედ მარიეტა იყო ასე ვთქვათ მამამისის სახელოსნოს მთავარი მამოძრავებელი ძალა. და გადასაგდა და ცოტა ფლავსოკოთ კამხატრობზე, ასე ვთქვათ, შეუძლებელია გვერდის სავლა არტემიზია ჯენტილესკის, რომელიც ასე ცოტა მოგვიანებით 16 საუკუნის წყეში მოღვაწეობდა და შეუძლებელია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს ქალი თავისი ბიოგრაფიით იქცა ფემინისტების ასე ვთქვათ იკონურ ხატად. ასე ვთქვათ, მას მოუწია ასე ვთქვათ ძალიან ან ასეთი ძიმე, ასე ვთქვათ, იმის ცხოვრება ერთინებდა ყველა თითქმის ყოველში ძალიან მრავალ ქალისთვის დამჩაგრელ და მარეპრესირებელ მექანიზმს. იგი იყო ვთქვათ სექსუალური ძალადობის სხვარკული, იგი გაუპატიურებული იყო თავისი მასწავლებლის მიერ, რომელიც შემდეგ ასე ვთქვათ, შემდეგ აიძულებდა რომ ასე სექსუალური ადგომსახურებოდა იგი მისალომის სხვა მხატვრებსაც. ასე და ასე ვთქვათ, მოუწია ასე ვთქვათ სასამართლო პროცესის გავლა, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან დამამცირებელი და ხანგრძლივი პროცედურა იყო მისთვის.
და ასე თქვა ეს არის და საბოლოოდ ასე თქვა მან შექმნა ასე თქვა ძალიან ისეთი საეტაპო ნამუშევარი რომელიც არის ივდითი კლას ოლოფერნეს ეს არის რაღაცა ბიბლიურ თემაზე შექმნილი ნახატი და ზოგადად ბიბლიური თემები იმ დროიდელ ხატრობაში ძალიან პოპულარული იყო და თუნდაც ივდითის თემაზე არაერთი ნახატი არის შექმნილი მაგრამ არტემიზიას ნახატი არის ძალიან განსხვავებული და ძალიან ისეთი გამოკვეთილი ყველა სხვა ნახატისგან თუკი თქვენ გუგლში ჩაწერთ და უბრალოდ ასე თქვა ჯუდით და რენესანს და დაგუგლოთ და მისცემთ რაღაცა იმიჯის და როდესაც ამოგიგდებთ ხო სურათების იმაში შემიძლია თქვა დარწმუნებული ვარ იმაში რომ ყოველის ნახატი რომელიც ყველაზე მეტად მოგწიფთ თავთავიანთი სავისი სიმძაფრით იქნება სწორედ არტემიზიას ნახატი. მას აქვს ნახატული სცენა, როდესაც ან პირდაპირ უშუალოდ ყელობის სცენა, როდესაც ანუ ყელიდან ასხავს სისხლი და ასე თქვა დანას სცემენის და მისი მოა ივდითი და მისი მოახლე ოლოფერნეს და ეს თვითონ ანუ მსგავსი ნახატი კავარაჯოსიც არსებობს თუ არ ვცდები უშუალოდ ას დანის ჩაცემის, მაგრამ ეს ივდითი ამ შემთხვევაში იმდენად ესეთი არის, რა ქვია, აგრესიული, ძაფრი, ანუ ამ შემთხვევაში მთლიანად ანუ ეს რაღაცა ეს პროტესტი ამას ყულინობის მიმართ, ანუ ძალიან ჩანს. მაშინ შესაძ კავარაჯოში ეს თქვა ივდითი ძალიან ეს ტელოში, ეს ძალიან ისეთი დისტანციურია და ეს რაღაცა ეს ხანჯალი რაღაც ძალიან ისე უჭირავს მის კისერში ჩარჭობილი. მართალია კიდე რაც მოშიქებს ეს ხელი, მაგრამ ანუ მთლიან დამხმედების და ასე თქვა მოქმედების მონაწილე კი არანაირად არ არის. ასევე ეს აღსანიშნავია ისიც, რომ ნუ 1700-ების კავშად მარიეტესი, მისი უამრავი ნახატიც, ანუ ბევრი ნახატი 1770 წლამდე მამამის მიეწერებოდა, რომელიც ასევე მხატვარი იყო და სადაც მან თავიდანვე დაიწყო ხატვა. თვითონ ანუ ერთ შეხება ასე თქვა ქალი ნამუშევრების აღიარებას და ახმა სერიოზულად, ეს მათ ხშირ შემთხვევაში იყო, რომ თქვა მამაკაც ხელოვანებსაც ახასიათებდათ, რომ ისინი სერიოზულად არ აღეკვავდნენ და თქვა ეს იყო მაგალითად რაულ ჰაუსმანი, რომელიც იყო ბერლინის დადაისტური წრის ერთ-ერთი წამყვანი არტისტი. და მაგრამ რომელსაც ურთიერთობა ჰქონდა არანაკლებ წამყვან არტისტთან, ჰანა ჰოხთან, ესე ვთქვათ, მოითხოვდა იმას, რომ რაღაცა ჰანა ჰოხს ემუშავა იმისთვის, რომ ჰაუსმანი და მისი ცოლი შეენახა და ერთჩინა, რათა ჰაუსმანს დრო ჰქონოდა იმისთვის, რომ მას თავის ხელოვნებაზე ყოფილიყო კონცენტრირებული და ამ სამუშაო დრო ჰქონოდა. ასეთ როგორც იყო ახსენა ლინდა ნოქლინის ესეთი რაღაც მნიშვნელოვანი ესე, სადა რატომ არ არიან დიდი ქალი მხატვრები და იქაკი აქ მიიხილოს ფემინისტების ორ მიდგომას და პრინციპში ამ ორივე მიდგომას აკრიტიკებს. ეგ იმას თქვა, რაც ფემინისტ კვლევარებს ახასიათებთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემისთვის, ერთი არის ის, რომ თქვა მივიწყებული, ასე თქვა ისტორიის დისკურსის მიღმა დარჩენილი ქალი მხატვრების აღმოჩენა და მათი მნიშვნელობის მტკიცება. ეს ერთი წყვილი არის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასე თქვა აღადგენს ისტორიულ სამართლიანობას, ბუნებრივია. მაგრამ მეორეს მხრივ არის პრობლემატური, რადგანაც ეს კითხვა ეს მაინც არ გასცემს კითხვას პასუხს, თუ რატომ მარკოს მიქელანჯელოს ეკვივალენტი შემოქმედი მხატვარი ქალი. მეორე მიდგომა ეს არის ერთგვარად მეორე ფემინიზმი, ანუ თქვა უნივერსალური ქალური ტაქტი, ესე თქვა ქალური სტილის ძიება, თქვა ისევე როგორც ფორმის ისევე ექსპრესიულობის მხრივ, მაგრამ ესეც არ არის ესე თქვა გამართლებული, იმიტომ რომ თქვა იგივე ეს რაღაცა, თუნდაც იგივე რაღაცა ესე თქვა სინაზე ხანდახან შემთხვევაში და რაღაცეთი პირადულზე კონცენტრირებულობა, უფრო მაგას ხოტრობსაც არანაკლებ ახასიათებთ და ასევე კიდევ ანუ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არგუმენტი რაც მე მეჩვენება არის ის რომ თქვა დაარამარტომე არის ის რომ თქვა იგივე ქალ მხატვრებს ჩვენ შემთხვევაში არის რომ თავენ თანამედროვეებთან უფრო მეტი აქვს საერთო ვიდრე თავენ წინამორბედებთან თქვა ეს ქალები თქვა რაღაცა მხატვრები იქნებიან წერილები თუ ვინც არ უნდა იყოს წინ თანამედროვეობასთან უფრო კავშირში არიან და სხვა არტისტებთან რომ თქვა ქესის მიუხედავად ვიდრე თქვა თავენ წინამორბედებთან და იგი ამბობს იმას, რომ თქვა ის კი და იგი ასე ამბობს იმას, რომ ვერ ვიტყვით სამწუხაროდ, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ის ფაქტი, რომ თქვათ რომ არ არსებობს ალყავს მიქელანჯელოს ეკვივალენტი მხატვარი ქალი. და ეს არის სამწუხარო აღიარება, ისევე როგორც ვიტყვით რომ არ ყავს ლიტველი გენიოსი ჯაზპიანისტი. ისევე როგორც ვიტყვით რომ არ ყავს რაღაცა ესკიმოსი ჩოგბურთელი და ასე შემდეგ. და იმიტომ რომ ეს ყველაფერი ის რომ შენ გქონდეს იმის შესაძლებლობა რომ შენი ნიჭი დახვეწო ისე და იმუშაო ისე რომ გახდე მიქელანჯელოს ეკვივალენტი, ამისთვის შენ გჭირდება წვდომა, განათლებასთან და სხვადასხვა ტიპის ინსტიტუციებთან, რომელიც შენ გაძლევს იმის საშუალებას, რომ საკუთარ ფიზა და საკუთარ თავზე იმუშაო. და სანამ ეს ინსტიტუციები და სანამ ეს არ იქნება დარეგულირებული, მანამდე თქვა არც ქალს არ შეიძლება რომ გახდეს მიქელანჯელოს ნაირი მხატვარი, არც რაღაც ლიტულ ჯაზ მუსიკოსი შეიძლება რომ გახდეს რაღაცეთი გენიალური ჯაზ პიანისტი და ასევე არც ისკიმოსებს არ შეიძლება რომ გახდნენ რაღაცა ჩოგბურთელები თუ ფეხბურთელები.
მოხსა ისეთი დონის ხოტრები, როგორიც არიან დავით კაკაკავაძე და ლადო გუდიაშვილი. Და ამავდროულად ასევე ყავს ელენია ხვლედიანი და ქეთევან მაღალაშვილი. Და ანუ როგორც კი მოხდა შესაძლებლობა იმისა, რომ თქვა ქალებს და მამაკაცებს თანაბრად მიეცათ ამუშავების და თანაბრად მიეცათ უმცოდ მუშაობის და საკუთარ თავზე კონცენტრირების საშუალება, ასე თქვა ქალებმა თქვა საკუთარი სანაცვლოდ ღირსეული და არანაკლები ადგილი დაიკავეს თავიანთი მამაკაცი კოლეგების თვალგვერდით. Рад შეხება თქვა მუსიკას თქვი რომელსაც ძალიან მოკლედ შევეხებით თქო ასე თქვა კომპოზიტორი ქალების არსებობის აღერება კიდევ უფრო პრობლემური არის კაითად ასე თქვა აი ყო თქვა გერმანულ ადრეულ შუა საუკუნეებში 1000-იან წლებში იყო ასე თქვა გერმანელი აბატესა რომელიც ასე თქვა ეცა დაიმავე დრო იყოს იყო თეოლოგიც იყო მწერალიც იყო ლინგვისტიც გოგედიკოსიც და იყო კომპოზიტორიც ეს სახელია ჰილდეგარდ ფონ ბიტგენი ჰილდეგარდ ფონ ბინგენი. Და მისი საეკლესიო ლიტერატურული და მისი საეკლესიო მუსიკა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ცნობილი გახდა მხოლოდ მას მერე, რაც უკვე წამოვიდა ფერსკოთ ფემინისტი კვლევარები დაინტერესდა და ქალისგულის ქრისტიანობაში, თორემ მანამდე საერთოდ უგულებელ ყოფილი იყო. ასევე საყურადღებო არის, ასე ვთქვათ, ცნობილი კომპოზიტორის ფელიქს მენდელსონის დის, ფანი მენდელსონის ბიოგრაფია, რომელიც მასთან ერთად სწავლობდა მუსიკას და ასე ვთქვათ, გადმოცემებით, ანუ ბავშვობაში მას უფრო მეტად ნიჭიერი იყო. მაგრამ მიუხედავად ამისა, მამამ გადაწყვიტა, რომ ანუ მას უნდა ესწავლა პროფესიულად მუსიკა, ხოლო და ხოლო ფანისთვის ეს დარჩა მხოლოდ რაღაცა როგორც ისეთი როგორც ჰობივით ისე დარჩა. Ada no aris is rom eseti es aris rom aris rom isi tsai hem rom eseki panim tatsera ragatsa simghera romosats erkva italia romelits igive felix mendelsonma sakutari sakhelit gamoaqveqna imtoro panis eso tko kompozitorobis ambitsia ar gaachta da eso misis resulerti iqo khats mis sakhelit gamoqondeboda eso misis sakutari sakhelit და საერთოდ რაც შეეხება სხვა თქოს ეგი ქალების ეს ქალის ეგი მუსიკოსი ქალების მიმართ დამოკიდებულება ძალიან კარგად ჩანს ვირჯინია ვულფის საკუთარ ოთახში ერთ-ერთი ნაწყვეტიდან სადაც იგი 1928 წლის გამოცემას აციტირებს ეს გამოცემა არის თანამედროვე მუსიკის შესახებ და სადაც ვკითხულობთ რომ ბატონებო ქალისმიერ მუსიკის წერა ზაღლის უკანა თათებზე სიარულს გავს ეს კარგად არ გამოსდის მაგრამ იმითაც გაოცებული რჩებით რომ გავსი რამ საერთოდ ხდება ასე თქოს გადაცემა დასაწყისში ლექსისაწყისში ვახსენეთ ბაბოსულხანიშვილის წერილი ფემინისტურ ქართულ ხმა ქართული ქალისაში რომელიც სწორედ ამ საკითხზე იყო და იქ იმას არგუმენტი რასაც მოყავს მოყავს სწორედ მუსიკის სფეროდა და პირდაპირ ციტატას მოვიყვა ნაკედან იმიტომ რომ თქვა იმდანად ისე იყო თქვა კარგად კონსე თქვა ფორმულირებული რომ ანუ არც ვიცი ამის არ ამის გადაკეთება თანჩი რომ უჭერია ქალის არსებას დასაბამიდან იმისგან მოთხოვნა თუნდ მუსიკაში შემოქმედების გენიისა იგივე არის რაც თავ ჯემოჭერილ ქანჩისაგან შვენიერი ნაკუთებით გაწყობილი პირისახის მოკითხვა თუც ბუნებამ შვენიერი სახე დააყოლა მას და სახე შეგოჭილი არ მიუცია რასაკვირველია რომ იტყვენ რომ ხალხური მუსიკა სულ მამაკაცების შემოქმედება მაგრამ განა შესაძლოა სადავო გახდეს რომ აკვნის ნანა და სხვადასხვა ხალხის მარტო და მარტო დედაკაცის შექმნილი უნდა იყოს მერე იმიშინა არის მშლატია სხვა ერთის ხმის სათქმელებზე ჩანს რომ ჩაბარდა დედაკაც იმანაც ისე გამოაწყო როგორც სხვა მოახერხებდა მაგრამ ფიზიკურად რაც ადვილი დასაჯავნე გახდა ყველა ის მონად გამოიყენა იმავე ძალამ
ანუ ეს მაგალითი მართალი არის რაღაცა უშუალოდ მუსიკასთან მიმართებაში და თქვა ეს ნანების და რაღაცა იამ ნანების მაგალითი მოყავს, მაგრამ ეს რაღაცა ეს ფორმულირება რომ რაღაცა სახეზე მოჭრილი ფანჩის მიერ რაღაცა თქვა პირის სახის ნაკვთების გამრუდება, ანუ ეს ზოგადად ესე თქვა და მეტაფორულად უკვე ხელოვნების ნების და არა მარტო ხელოვნების პრინციპში ყველასწვერი სხვა სოციალური აქტივობის სფეროს შეიძლება რომ ზე გამოზოგადოთ. Да так вот, იგი ანზოგადებს კიდევაც ამას და სტატისტიკის სახით ამბობს, რომ ესე იგი, თუ კი ქალების მიღწევების შეფასება და თქვა რაღაცა მიღება და უარყოფა და იმაზე ლაპარაკი, რომ შეუძლიათ თუ არა მათ რაიმის შექმნა, ეს შესაძლებელია მხოლოდ ამაზე შესაძლებელი იქნება მხოლოდ მას შემდეგ საუბარი, როდესაც ქალებს მემკვიდრეობითი სოციალური და ტრადიციული ბორკილებისგან განთავისუფლდებიან და თქვა მათ მიჭს თავისუფლად გაფორმების შესაძლებლობა ეს საშუალება ექნება. Ага, такой раскат анадже мы тквиро литературазе просто сват улапаракет кода, როგორც იქნა, ასე თქვა, გადმოვედი ლიტერატურაზე. Да, ასე თქვა, ოდესაც იწყება რაღაცა ქალთა ლიტერატურაზე ლაპარაკს, ყოველთვის მეტაფორულ სახე, ქალთა ლიტერატურის მეტაფორულ სახე ხაც წარმოადგენს ვირჯინია ვულფის საკუთარ ოთახში აღწერილი სცენა, სადაც ნარატორი დგას რაღაცა ბიბლიოთეკაში, მამაკაცების ავტორობით დაწერილ უამრავი წიგნებთან, რომელიც თავრობის სავსეა და სავსეა მამაკაცი ავტორებით, ხოლო ქალის ნაწერი კი იქ საერთოდ არ არის. Ему говорил тарустан. ССС საერთოდ არის ესე ვთქვათ, ცნობიერების ნაკადის სტილით დაწერილი და იგი ალბათ იცით რომ ეს არის პირველი ტალღის ფემინიზმის სამაგიდო მანიფესტად არის ქცეული. აკა ქალებსა და ლიტერატურის თემაზე აკა ქალსონ აღწერილი რომ თვითონ ნარატორი ემზადება მოხსენებისთვის, რომელიც მას აქვს მოსამზადებელი და მოხსენება ეხება ასე ვთქვათ ქალებს და ლიტერატურას და სწორედ ესე ვთქვათ ცნობიერების ნაკადით, ნარატორის ცნობიერების ნაკადით სწორედ ამ მიმართულებით მიედინება, მაგრამ იგი ეხება იმ და თავი ესე ვთქვათ ძალიან ბევრ ერთი შეხედვით ქალებთან და ლიტერატურასთან სრულიად არაკავშირში მყოფ მყოფ საკითხებს. საიდანაც შემდეგ უკვე საბოლოო დასკვნას აკეთებს კიდევაც. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მეტაფორა და დასამახსოვრებელი მეტაფორა არის საკუთარი ოთახიდან ორი სადილის აღწერა. თქვა ერთი სადილი, რომელთაც მას უმასპინძლდებიან მამაკაცთა კოლეჯში და მეორე სადილის, რომელთაც უკავშირდებიან ქალთა კოლეჯში. თუ კი მამაკაცთა კოლეჯში სადილი არის რაღაც არაჩვეულებრივად ხატოვნად აღწერილი და რაღაც ძალიან პოეტურად, ქალთა და ძალიან დიდრული არის გამომდინარე აქედან, ქალთა კოლეჯში ეს არის რაღაცა ლად დაცლილი ყოველგვარი მეტაფორისგან თუ არის ძალიან ღარიბული. ანუ ერთ შემთხვევაში გვაქვს ძალიან დიდრული სადილი, მეორე შემთხვევაში ძალიან ღარიბული სადილი. ამ შემთხვევაში ეს ერთის რაღაც ასეთი დიდრულობა და მეორის უპატრულობა, ანუ ძალიან მეტაფორულ კონტრასტს ქმნის ზოგადად ქალთა კულტურულ და განათლებრივ და ეკონომიურ მემკვიდრეობასთანაც კი. და შემდეგ განვთქვა ავტორიც და თქვა ნარატორი უფრო სწორად სწავს კითხვას, რომ თუ როგორ მოხდა ისე, რომ როგორ მოხდა რომ თქვა დედება ჩვენ ქალიშვილებს არ დაგვიტოვებს ასეთი კულტურული კერები, როგორიც არის თქვა ესეთი კოლეჯები, როდესაც ნამდვილი თავიანთ ქალიშვილებს ყოველთვის დაგაბნან. და ნუ ეს კითხვა ბუნებრივია, კითხულთან ერთად დაბადება ნარატორს, კითხულსაც იგივე კითხვა აქვს და პასუხი ამაზე არის ესე ვთქვათ, არის იმიტომ რომ ქალებს უბრალოდ არ ქონდათ ფინანსური დამოუკიდებლობა. მათ არ ქონდათ ფინანსური რესურსები, იმიტომ რომ ქალები ვთქვათ, თუ კითხვათ შეიძლება იგი იყო მდიდარი ოჯახის წარმომადგენელი, იყო არისტოკრატი და ვთქვათ რაღაცა ვთქვათ შესაძლებელი ქვარი ყავდა, მაგრამ ეს არ შეეძლო ქონება თვითონ ეკარგა. და ანუ პრინციპში ამას მოსდევს შემდეგ ასე ვთქვათ ქალების უფლებრივი მდგომარეობის გაანალიზება, ვთქვათ ფინანსური თუ სოციალური, შუა საუკუნეებიდან მოყოლებული ელიზაბეთის ხანის და რენესანსის პერიოდში. და უფრო სწორად უფლებრივი ეს რაღაცა პირობითი თქმარი, იმიტომ რომ უფრო სწორად ეს არის რაღაცა ქალთა უფლებრივობაზე ლაპარაკი. და თვითონაც თქვა მაგათ იმისი უფლებას იმისი საშუალებაც კი არ ქონდათ რომ უბრალოდ ემოგზაურათ და მგზაურობისას სადმე ან თუნდაც ისე გასულიყონ და სადმე რაღაც ესეთ რაღაცა ყავახანაში ან ფუნდუკში მარტოს ესადილად და ცხოვრებისეული გამოცდილება მიიღოთ. ასევე ნამულფი ასევე ახსნას უძებნის იმოვლენას, რომ ქალები ძირითად შემთხვევაში 17-18 და 19 საუკუნიდან რომანისტებით არიან დაკავებულები და თქო წერენ დრამატურგიას და პოეზიას. და ანუ ეს ახსნა მდგომარეობს იმაში, რომ ანუ ქალებს სად წერდნენ ქალები და ქალები წერდნენ სასტუმრო ოთახებში. ეს ზედათ არ ქონდათ საკუთარი სივრცე, სადაც შეიძლებოდა რომ დამსდარი იყვნენ და თავიანთ თუ ჩუმად და თქო წმარად ეწერათ, არამედ ისინი წერდნენ საერთო სასტუმრო ოთახებში, სადაც ნებისმიერ წამს შეიძლებოდა ვინმე შემოსულიყო და შემოდიოდა კიდევაც და თქვათ ასე რომ თქვათ ასეთ შემთხვევაში და ისინი ამ ხელნაწერს ყოველთვის მალავდნენ. და ასეთ შემთხვევაში თქვათ ეს თქვათ პროზაული პროზის დაწერა ამ შემთხვევაში უფრო ისე თქვათ რომანების წერა უფრო ადვილი იქნებოდა გამომდინარე აქედან, ვიდრე თქვათ რაღაცა პოეზიის, რომელსაც უფრო მეტი კონცენტრირება ჭირდება. და საერთოდ და ისე და ამგებობს რომ თუმცა რომ ქალმა წეროს ეს პროზა იქნება თუ პოეზია თუ მნიშვნელობა აქვს რა ჟანრი, მას ჭირდება საკუთარი ოთახი, მატერიალური მიწიერი საკუთარი ოთახი, რომელიც თქვათ შემდეგ მეტაფორულად თქვათ ქალთა ემანსიპაციის სიმბოლოდ იქცა.
და საერთოდ ვერც ერთი ადამიანი, ის ვთქვათ, მამაკაცი იქნება თუ ქალი ვერ შედგება ხელოვანად, თუ კი მას არ ექნება საკუთარი სივრცე და მას არ ექნება ვთქვათ, რაღაცა განათლებისადმი წვდომა და მას არ ექნება რაღაცა დაკარკული დამოუკიდებლობა. Да, სწორედ იმაზე თორედ შეიძლება სწორედაც ვთქვათ ვირჯინია ვულფს რაღაცა ისეთი მაგალითი მოყავს, რომ თქო რა ბედი შეიძლებაოდა ქონოდა შექსპირის ნიჭით დაჯილდოებულ ადამიანს თუ შემთხვევაში თუ კი იქნებოდა ქალი და იცხოვრებდა შექსპირის დროს. და თქო მას შემოაქვს ესეთი ფიქციური შექსპირის წარმოსახვითი და ჯუდითი და ეიყობა მის ისტორიას, რომ რა ბედი ელოდა შექსპირის მის არანაკლებ ნიჭიერდას, ვთქვათ იმავე პერიოდში. რომ კი იქიც რაღაც აუჯეღდებოდა მშობლებს, რაღაც როდესაც დანიშნავდნენ ვიღაცა მდიდარ მეზობელზე გამოიქცეოდა ქალაქის და როდესაც თქვა რაღაცა თავის მასავით რაღაცა ცხოვრების ესეული გამოცდილების ძიებაში მიადგებოდა ლონდონის თეატრს, მისთვის ეს თეატრის კარი იქნებოდა დახურული, აღმოჩნდებოდა, იმიტომ რომ ქალს იცით რომ არ ჰქონდა სცენაზე თამაშის უფლება. იმ დროს და თქვა საბოლოოდ რაც კი ეწეოდა, ეს იქნებოდა რომ საუკეთესო შემთხვევაში გახდებოდა რაღაცა მენეჯერის საყვარელი, დამხრევ რაღაცა თქვა არტისტულ ბოჰემურ წრეებში, ასე თქვა ამ სტატუსით თუ დამკვიდრდებოდა, ხოლო რამდენიმე წელი შემდეგ იგი რაღაცა რაიმე ცნობა მოუღებდა ბოლოს, კი აკიდებ შობიერობას გადაყვებოდა როგორც უამრავი ქალი გადაყოლია იმ დროს. ასე თქვა ესეთი საინტერესოა რომ გულფისეული საკუთარი ოთახის პრობლემატიკას ახმიანება ეკატერინე გაბაშვილის პიეფის პიესა ფსევდაგლეჯილი. სადაც ანუ მეოცე საუკუნის დასაწყისის მწერალი ქალის ერთ-ერთი არის აღწერილი. და საინტერესოა ის რომ ანუ ასე თქვა ნუ ერთ გასაგებია რომ ერთი არის ძალიან მოკლე პიესა, მეორე არის ძალიან ასე თქვა ვრცელი ესე, მაგრამ პრობლემატიკა რაც ამ ორ ნაწარმოებში არის დასმული არის ისე თქვა ძალიან ერთნაირად არის გამოკვეთილი. ეს არის ის და ეს პრობლემატიკა მდგომარეობს იმაში რომ ამ მწერალ ქალს თქვა არ აქვს საკუთარი ოთახი. ისიც იძულებულია წეროს ის სასტუმრო ოთახში, სადაც თქვა ესევე შედიან, გამოდიან და ანუ ამ ძაბის პირადული სივრცის არ ქონდეს მოყვება ის, რომ მისი მოსამსახურე მის ახლა დაწერილ მოთხრობას არ თქვა შესაკეთებლად გამოიყენებს, იმიტომ რომ ჩათვლის, რომ რაღაცა შავია და ნუ არაფერი ღირებულება არ გააჩნია. და ასე თქვა, ასე თქვა, ამ პიესაში ასევე გამოკვეთილია თქვა ეს პრობლემებიც, რომელიც ექნება ქალს, რომელსაც აქვს წერლობის ამბიცია და ზოგადად ასე თქვა საზოგადოებრივ ასპარეზზე გასვლის ტრადიცია, თქვა ქმართან, დედამთილთან, მოსამსახურესთან, თავის მეგობართან, ზოგადად საზოგადოებასთან, ანუ მისი ეგე არის ყოველად არასერიოზულად აღქმული და მის ურთიერთობაში რაღაცა ჟურნალის რედაქტორთან ყოველად ხედავს რაღაცა თქვა ქვენას რახობს და რაღაცა ისეთ გარკულად სასიყვარულო ისტორიას და არა ასე თქვა რაღაცა თანამშრომლობას. რაღაც მიუხედავად რაღაც ასეთი ძიმე სურათისა, ქალები წერდნენ და წერდნენ ბევრს და ყოველში რომანებს ძალიან ბევრს წერდნენ. ავსტრალიელი მკვლევარის დეილ სპენდერის თანახმად კი მიუხედავად იმისა, რომ რომანის ქრესტომათიებში რომანის ფუძემდებლად და თქვა, თქვა პირმშოდ არის ესე თქვა, რომანის ფუძემდებლად დამხსენებული არის დანიელ დე ხოლოდ პირმშოდ რობინზონ კუზოს მოგზაურობა. და ხოლო ჯეინ ოსტინი კი ერთ პირველ რომანის ქალად მიიჩნევა. ზვანამდე მთელი საუკუნით ადრე ასობით ქალი 600-იოდე რომანი იყო დაბეჭდილი. და ეს რომანები, თქვა დეილ სპენდერი, თქვა ამ თავდაპირველად ჩაღაცა კვლევა ჩაატარა და ამ თავის კვლევის შედეგებს როგორც გადმოგვცემს, არის ის, რომ ეს რომანები იყო, თქვა ძალიან პოპულარული და აღიარებული თანამედროვეების მიერ, იქნებოდა ეს მამაკაცები არამარტო ქალების, არამედ მამაკაცების მიერ. და იმდენად აღიარებული, რომ ხშირად როდესაც მამაკაცები რომანებს წერდნენ, ისინი ქალის ფსევდონიმს ირჩევდნენ, იმისთვის, რომ თქვა პოპულარულებული და კითხვადი ყოფილიყო მათი ტექსტები, სრულიად საპირისპირო სურათი გვაქვს უკვე 19 საუკუნეში, როდესაც ქალი მწერლები მამაკაცების ფსევდონიმს იყენებენ და ირჩევენ, იმისთვის, რომ მათი ტექსტები და მათი შემოქმედება სერიოზ вот იყოს მიღებული. და შეიძლება მაგრამ თუკი არის ისე რომ თუკი თქვა ხდება თქო უნდა ხდება ისეც რომ ხდება რომ ადამიანი თავის ხორებაში ძალიან პოპულარული და აღიარებულია, მაგრამ შემდეგ ნუ გარდაიცვლება და დროსთან ერთად ანუ უკვე მისი ნაწერი აქტუალობას კარგავს და ანუ დაიწყებას მიეცემა საერთოდ მისი ეს რაღაცა ეს მისი ზენიტი. მაგრამ ეს ხდება მამაკაცი თუკი მამაკაცი წერლების შემთხვევაში ასე ხდება და ნამდვილად მომხდარა რამდენიმე შემთხვევა არსებობს მსგავსი. ანუ თვითონ სრულიად წარმოვიდგინოთ და დაუშვებლად ჩვენება ის ფაქტი, რომ ასეთი ბედის წეოდა 100 ქალ ავტორს, 100-იოდე ქალ ავტორს, უბრალოდ 100 იყო თუ არა, ანუ შეიძლება რაღაცა ციფრი ნაკეთობა და სხვა იყოს, მაგრამ ნუ 100-იოდე ქალ ავტორს და მათ 600-იოდე რომანს. და თუკი მაინც დაუშვებთ იმას, რომ მოხდა ასეთი აბსურდული რამ და ეს 600 რომანი საერთოდ სახსენებელიც კი არისო, მაინც თავისთავად ის ფაქტი, რომ დანიელ დეფო ითვლება რომანის დამბადებლად და თქვა შემოქმედად, მაშინ როდესაც მას წინ უსწრებდა 100-იოდე წერალი ქალი, რომელიც რომანებს წერდა, ეს უკვე საკმაოდ თავისთავად ძალიან ბევრს მეტყველებს, ასე თქვა ხელოვნების ტრადიციის დამოკიდებულებაზე ქალთა ნაწერების მიმართ და ქალთა ტექსტების მიმართ. ეს არის
Then, საერთოდ ასევე კიდე საკითხი არის ქალთა კრეატიულობის მითვისება. Ამ საკითხსაც უკვე უშუალოდ ამ საკითხით დაინტერესებულმა მკვლევარებმა ცალკე ვთქვათ გამოკვლევები უძღვნეს და დღეს აღარავისთვის აღარა საიდუმლო რომ ფრანსისკო ფიცჯერალდმა საკუთარი მეუღლის ზელდა ფიცჯერალდის დღიურები გამოიყენა დიდი კეცვის დასაწერად. Და ასე თქვა იგი თქვა ასენ ასევე აიძულა და თვითონ იგი ძალიან კრიტიკული იყო ზელდას მიმართ არამხრივ არ იყო რაღაცა გამამხნევებელი და ხარდამჭერი. Ასე თქვა მის სატრის ყოველთვის აკრიტიკებდა და ასე თქვა დახოდა და ზელდან აიძულა ზელდა რომ თქვა თავისი რომანი ანუ ზელდას სივე რომანი ასე თქვა შემინახეთ ვალსიან მეცეკვეთ ვალსიან სევმიევალსან როგორ გადაითქარგნებ ანუ ეს არის ანუ ეს რომანი მას ხელახლა გადაეწერა ხოლო ეს გადაწერილი მომენტები კი მას საკუთარ თავის რომანში გამოიყენა ნაზია ღამიშან ფაქტიურად ცოლს უთხრა რაღაცა რომ ცუდია ეს გადაწერა და ის რაც იმან გადაწერა ეს მან წაიღო და თქვა საკუთარ რომანში გამოიყენა რაც ესე თქვა ფრიად ესეთი საქციელი არის მაგრამ დამასობაში კი არის რაღაცა არის ერნესტ ჰემინგუეი რომელიც წერს პარიზი მარადიული დღესასწაული სადაც ის რაღაცა საკუთარ პარიზში ახალგაზრდობას აღწერს და იქ რაღაცა სკოტ ფიცჯერალდზე და სკოტ და ზელდა ფიცჯერალდზე საუბრისას ზელდას გვიხატავს როგორც რაღაცა ისტერიკიან ეჭვანობით შეპყრობილ მონსტრს რომელიც ამ ქმარზე რაღაც ასეთი მესაკუთრულად არის რაღაც ჩაჭედილი რომელიც მას არაცლის მუშაობას და ძალიან ბრასდება როდესაც ის რაღაცა წოვლებაზე ამიყვება ზელდას და სახში ჩნდება სამუშაო და ჩვენც უკვე მე თქვა ჩვენს კოლექტიურ მეხსიერებას რომელიც რაღაც ამ ჰემინგუეის ამ ტექსტით შეიქმნა უკვე ზელდა გამახსოვრდება სწორედ ასეთი ისტერიკიანი და ქმა ესე თქვა გაბრაზებული იმაზე რომ ქმარი წერს და როგორ ასე თქვა უშლის იგი ხელს ქმრის მწერულ კარიერულ წისვლას ნაკამ ასე თქვა მისურვენოვანი ლიტერატურაში ფიცჯერალდი არ არის ასე თქვა კრეატიულობის თუ სხვა ქალის კრეატიულობის მითვისების ერთადერთი მაგალითი. თქვა იგივე დიეიჩ ლოურენსი, თომას ჰარდი და სამუელ რიჩარდსონი და უილიამ ვორდსვორთი, ესევე ამ ქურდბაცად სამწერლების ეს განეკუთვნებიან. ხოლო თვითონ დეილ სპენდერი აღნიშნავს სამართლიანად რომ როდესაც ჩვენ ხვდებით რაღაცა სატიტულო გვერდზე წაწუნებს რომ ეს რაღაცა ეცხნება ჩემ ცოლს ამ და ესე თქვა რაღაცა ხარდაჭერისთვის თუ რაღაცა სიყვარული ჩემს ცოლს, ანუ ამ მიცხნების მიღმა უკვე რამხელა ასე ვთქვათ, ქალების მიერ რამხელა კრეატიულობის თუ ხარდაჭერის თუ რამხელა ინვესტიციდება დევს, რაღაც ვთქვათ, ნებოყოფლობითი თუ არანებოყოფლობითი, ნუ ეს კიდევ რაღაცა საერთოდ ცალკე საკითხია. მაგას ვაკანო თქვა უნდა ასე ვთქვათ, წერლების შემთხვევაში არის ისე რომ რაღაც ყოველას ჭირდება ხარდაჭერა და ყოველას ჭირდება ასე ვთქვათ დაყრდობა და მუზა, ასე ვთქვათ, და ესეთ ის არის, რომ გამდაბა მამაკაცი მწერლის, ასე ვთქვათ, ნაწარმოებების სწორედ ასეთ ვთქვათ რესურსებზე დგანან თავიანთი ცოლების მიერ. Ну, მაგალითად, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ცნობილი მაგალითი არის ვლადიმერ ნაბაკოვი და მისი მეუღლე ვერა, და რომელიც ასე ვთქვათ, მას ყოველთვის უსწორებდა ტექსტებს, ასე ვთქვათ, ძალიან ასეთ ძალიან ხარდაჭერას, ასე ვთქვათ, თანამშრომლობდა მასთან, ტექსტების რედაქტირების თვალსაზრისით და ასე ვთქვათ, შორის მისი ნაბაკოვის სახელგანთქმული ლოლიტა, რომ დღეს გვაქვს ჩვენ ისეთი სახით, როგორითაც არის, არ არის დაცენზურებული, არის სწორედ ვერას დამსახურება, იმიტომ რომ ვთქვათ, ნაბაკოვი რაღაცა რაღაცა გარკვეული ფრუსტრაციის პერიოდში აპირებდა რომ ასე ვთქვათ გამომცემლების მოთხოვნა ასე ვთქვათ შეესრულებინა და ვთქვათ გადაეწერა და უფრო ნაკლებად ესეთი ნაკლებად სკანდალური ყოფილიყო ეს ტექსტი, მაგრამ ვერა აიძულა რომ სწორედ ისეთივე დაეტოვებინა როგორიც იყო. Ну ასეთივე ასე ვთქვათ ესეთი ხარდამჭერი ცოლის მაგალითი არის კიდევ მარკ ტვენის შემთხვევა, რომელიც ერთ-ერთი ცოლი მას რაღაცა სიკვდილის ბოლო დღემდე სულ რაღაცა მის ტექსტებს უკეთებდა კორექტირებას. გამოვხსენთ ის არის მაგრამ სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს რომ ასევე ვირჯინია ვულფს და ჯორჯ ელიოტს ასევე ძალიან ასეთი ხარდამჭერი და ასეთი ხელშემწყობი ქვრები ყავდათ მაგრამ ამ შემთხვევაში ისინი ამ პერიოდისთვის ეს უფრო რაღაცა გამონაკლის წარმოადგენს სტატისტიკის მიხედვით უნდა ითქვას. მაგასეთ საერთოდ ეს მოვწყაცრათ. მაგრამ ანუ სანამ ჩვენ ლაპარაკობთ, როდესაც ლაპარაკობთ ლიტერატურის ტრადიციაზე და ის თუ იქნება თუ ლიტერატურის კრიტიკაზე თუ ლიტერატურის თეორიაზე, ანუ ნიშანდობლივი, ანუ პირველად თავდაპირველად უნდა დავსვათ თვითონ კითხვა, რომ თუ რა არის ლიტერატურა. რა არის ლიტერატურა და ეს არის ესე ვთქვათ ლიტერატურის თეორეტიკოსი სტერიგლტონი თავის ასე ვთქვათ მონოგრაფიას ლიტერატურის თეორიის შესახებ სწორედ ამითი იწყებს რომ სანამ გადავალთ ამ საკითხზე ლაპარაკისას განსაზღვროთ რა არის ლიტერატურა და რა არის საკითხი პასუხი ამ კითხვაზე. Ну, ალბათ ერთ-ერთი სიქნება, რა ქვია, ერთ-ერთი რასაც სიტყვით ალბათ არის რომ ეს არის რაიმეს ასე ვთქვით რაიმეს გამოგონება და რაიმე ფიქციური სიუჟეტის მოყოლა. და მაგრამ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ამისი გაბათილება ძალიან მარტივად შეიძლება იმით, რომ ყველაფერი, რაც არის გამოგონილი და ყველაფერი, რაც არის, ასე ვთქვათ, ფიქციური, არ არის ლიტერატურა და მით უმეტეს არ ეწერება ლიტერატურის ტრადიციაში.
მაგალითად კომიქსები, რაც არ უნდა კარგი კომიქსები იყოს, ნუ ჯერ ორ შემთხვევაში ჯერ ესეც კიდევ საკითხავია, ჯერ არ გამხდარა ლიტერატურის ნაწილი. მეორე ვარიანტია, რა თქმა უნდა, პასუხის შესაძლო ვარიანტი ასევე იქნება, რა თქმა უნდა, თუ რამდენად ხატულად არის ტექსტი დაწერილი, როგორ არის ენა გამოყენებული და ასე თქვა ეს რაღაცა ლინგვისტური, ასე თქვა манипуляციები და კალამბურები, როგორ ასე თქვა რამდენად პროფესიულად და ასე თქვა კარგად არის შესრულებული. მაგრამ ამ შემთხვევაში ასევე შეიძლება იყოს გაბაზეც გაბათილებული მხრივ, რომ მაგალითად ძალიან ხშირად ძალიან ბევრ ტექსტში უფრო ტექსტი გვიზიდავს თავისიანი სისადავით და ლაკონურობით, ვიდრე მაღალხატულობით და მაღალფერდოვანებით. Да, так вот, да, холо ძალიან ბევრი ისეთი ტექსტი, რომელიც ასე თქვა ლაკონური და სადაკი არა, სადაც თქვა ბევრი ჟარგონი და სლენგი არის შესული, უკვე მოაზრებული არის როგორც ლიტერატურა და თქვა უნივერსიტეტებში ლიტერატურის კურსების სილაბუსებში ისე არის შესული. ამას გარდა ასევე შეიძლება ლიტერატურაში, ასე თქვა, როდესაც ვამბობთ რა ძა ლიტერატურას რაღაცას მოიცავს, ლიტერატურაში ასევე შესული არის ტექსტები, რომლებიც თქვა სულაც არ იყო, თქვა სულაც არ დაიწერა ეს როგორც ლიტერატურა, მაგრამ შეიძლება იყოს პუბლიცისტური წერილები, რაღაცა მსჯელობები, თქვა იგივე ისტორიული მონოგრაფიები, მაგრამ როდესაც თქვა თქოს ჩულაპარაკობთ რაღაცა თქვა ინგლისის რაღაცა 17 საუკუნის ლიტერატურაზე თუ ქართული 19 საუკუნის ლიტერატურაზე, აქ ბევრი ისეთ ტექსტს ნახავთ, რომელიც ასე თქვა არც ხატული ყოფილა და არც როგორც ლიტერატურა ისე არ შექმნილა. და თუ ისტორიულ ტექსტზე წავიდა კიდევ საუბარი, ამ შემთხვევაში ძალიან რთული არის თვითონ საზღვარიც იშლება, ზოგადად რეალურსად რა არის რეალური და რა არის წარმოსახვითი, ამ სრული საზღვარი ძალიან ესეთი ბუნდოვანი არის. მაგალითად თუ კი ავიღებთ თქვა, იმიტომ რომ რაღაცა ტექსტებს ჩვენ კითხულობთ როგორც ისტორიულს და ნამდვილს, ხოლო რაღაცა ტექსტებს კითხულობთ როგორც ფიქციურს. ან შეიძლება რაღაცა პერიოდში კითხულობდით როგორც ისტორიულს და ახლა კითხულობთ როგორც ფიქციურს. ნუ მაგალითისთვის იგივე რაღაცა ბიბლიის დაბადება, ანუ ამას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ნუ ამ და პრინციპში და დღესაც ეს იკითხება როგორც თქვა რაღაცა როგორც რეალური ამბავი მორწმუნეთათვის. ხოლო თქვა რაღაცა ზოგი ამას კითხულობს როგორც ლიტერატურას. ასევე თქვა ჩვენ იმას რომ მოვიყვანოთ მაგალითი კულტურული მემკვიდრეობიდან, ლეონტი ძალიან ძნელია იმის თქმა, რომ ლეონტი მროველის ქართული ცხოვრება, რომელიც რაღაცა ისტორიის რაღაცა პირველი ესე თქვა ისტორიული პირველი ისტორიული ციგნია, სად გადის იქ ზღვარი, სად არის იქ რაღაცა წარმოსახვითი გამონაგონი ზღაპარი და სად არის იქ რეალური ფაქტები. ანუ ამ შორის ზღვარი ნამდვილად ძალიან ბუნდოვანია. და ანუ საბოლოოდ, ანუ არის ის, რომ ანუ ეს ლიტერატურას განსაზღვრავთ ჩვენ ლიტერატურას და თუ რა განისაზღვრებოდა ლიტერატურად, ანუ ეს არ არის ერთი მნიშვნელოვნად მოცემული, ესე ვთქვათ, მყარი ლიტერატურა, არის მყარი სუბსტანცია, რომელიც არის ლიტერატურა რაღაცა და დარჩება და იქნება მუდმივად ლიტერატურა. ანუ ტერიკოლტონი ესე ვთქვათ ძალიან კარგი მეტაფორა მოაქვს და ესე ვთქვათ მინდა რომ აღხსენო, რომ ანუ ესე ვთქვათ ლიტერატურა არის სარეველო ბალახივით, იმიტომ რომ იგი არის არა ონტოლოგიური თავისთავადი, არამედ ფუნქციონალური ცნება. ერთ პერიოდში ჩვენ რაღაცას მოვიაზრებთ ლიტერატურას, მეორე, რა თქმა უნდა, რაღაცა რამდენიმე საუკუნის მერე, ან თუნდაც შეიძლება რაღაცა 10-25 წელიწადში აღარ მოვიაზროთ როგორც ლიტერატურა. ასევე პირიქით, რაღაცა მოვიაზროთ როგორც ისტორია და რეალური ფაქტები, ან თქვა რაღაცა ფილოსოფიური ტექსტი, ხოლო შემდგომში ეს რაღაცა ფილოსოფიური ისტორიული ტექსტი უკვე ლიტერატურის ნიშაში გადაინაცვლოს. და თუნდაც და თქმა უნდა არსებობს ტექსტები, რომლებიც მუდმივად ინარჩუნებენ ამ ლიტერატურის ეტიკეტს, და მუდმივად ინარჩუნებენ, მაგალითად ერთ შემთხვევაში შეიძლება თქვა, რომ რაღაცა აი ანტიკური ტრაგედიები, ისინი მუდმივად ყოველთვის იყო ლიტერატურა, დღეს და დღესაც არის ლიტერატურა და მათ მარადისობას გაუწრეს. მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ესეც ანუ თეორიულად შეიძლება იყოს იმისი დაშვება, რომ მარადისობა ჯერ არ დასრულებულა და შეიძლება ერთ დღესაც თქვა რაღაცა მეტი რაღაცა რამდენიმე ასეული წლის მერე ადამიანები ცხოვრობდნენ ისეთი ადამიანები, რომლებთვისაც ეს ტექსტები ამათვის აღარ იქნება რაიმე ისეთი თქმელი, რის გამოც ისინი მას ლიტერატურას მიაკუთვნებდნენ. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ კითხულობთ ამ ტექსტებს, ჩვენ ისინი გვეუბნებიან სულ სხვა რაღაცას და დიდი ალბათობით სხვა რაღაცას ეუბნებოდნენ შუა საუკუნეების კითხულებს და თავიანთ თანამედროვეთათვის შეიძლება კიდევ სრულიად სხვა დანიშნულება ჰქონდათ, ანუ ის თქმელი, რაც ამ ტექსტებს უნდა მიეცათ. ანუ აქედან გამომდინარე ლიტერატურა, ასე ვთქვათ, ის რაც განსაზღვრული ლიტერატურად, ასე ვთქვათ, უკვდავ ლიტერატურად განისაზღვრება ის ტექსტი, რომელიც ასე ვთქვათ დროში ცვალება და ასე ვთქვათ ღირებულება ფასეულობებს მაინც მუდმივად პასუხობს. ანუ რა ღირებულება ფასეულობები იკითხება, მაგრამ მათ აქვს შინაგანად ისეთი რესურსი, რომელიც ვთქვათ რაღაცა სხვადასხვა ღირებულება ფასეულობებს მიემართებიან.
და თვითონ ხოლმე ზღირებული ფასეულობები კი ისე თქვა დგება, ისე თქვა მყარდება, არის კონსტრუირებული და არ არის თავისთავადი. და ამის კონსტრუირება საკეთებს რაღაცა გარკვეული ინსტიტუციები და გარკვეული რაღაცა კრიტიკოსთა წრეები, აკადემიური წრეები და ასე შემდეგ. და არის ის რომ და ხოლმე ეს ინსტიტუციები არასდროს არ ყოფილა მეგობრული და ისე თქვა რაღაცა მიმღები ქალთა ტექსტების მიერ, ეს ტექსტები იქნებოდა ეს ვიზუალური თუ თუ ვიზუალური თუ ვერბალური. და მიუხედავად იმისა, რომ ამ თქვა დღეს თქვა შეგვიძლია თქვა, რომ ავიღოთ დასავლეთი და თქვა, რომ აი თქვით, რომ აი დასავლეთში თქვა რაღაცა ფემინიზმმა თავისი საქმე გააკეთა. ანუ და დასავლეთ ფემინიზმზე ვალაპარაკი, ანუ და თქვა რომ დასავლეთში დასავლელ თეთრკანიან ქალს აქვს საკუთარი ოთახი. და მას თქვა იგი იქ მაინც უკვე განთავას აქვს თავისუფალი წვდომა და თანაბარი წვდომა განათლებისა თუ სხვა ინსტიტუციებისადმი და თქვა ის რაღაცა იმ ტრადიციული ბორკილები ისგან რომელიც თქვა რაღაცა ეს ბავა ეს რა ბაბუა ამბობდა განთავისუფლებულია მისგან მაინც ამ შემთხვევაშიც კი თუ ესე თქვა დასავლელ თეთრკანიან ქალის შემთხვევაში გვაქვს ლაპარაკი ამ შემთხვევაშიც არის პრობლემა ამ ინსტიტუციების მიმღების მიერ და ამის მაგალითად გამოდგება ის რომ ასე თქვა ყველაზე სოფლიოში დღეს ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვით პოპულარული წიგნის ავტორს ჰარი პოტერის ავტორს ჯოან როულინგს გამომცემელმა ურჩია რომ ასე თქვა წიგნზე მას ესე თქვა საკუთარი სახელი კი არ დაეწერა არამედ ინიციალები გამოეყენებინა თავისი სქესის დაფარვის მისდეთ იმისთვის რომ ციგნი უფრო გაყიდვადი ყოფილიყო და ეს გონი უკვე ეს ყველაფერს ამბობს თან ეს ფაქტი რომ ანუ დღესაც კი დასავლელი თეთრკანიანი ქალის შემთხვევაშიც კი არის ასე და ნუ ხა იქამდენი ჩაგვრითი სისტემები შემოდის უკვე თუ კი ესე ვთქვა თეთრკანიანი დასავლელი ქალი არ ხარ კიდევ ეს საკლერიკ სისტემა ნამდვილად